მომავალი მე-11 ფორსაჟი გახდება ამ თითქოს და დაუსრულებელი ფრენშაიზის უკანასკნელი ფილმი. მაგრამ საქმეც მაგაშია, რომ არავის არ უთქვამს, რომ სერიალს არ გადაიღებდნენ. ლაპარაკი მხოლოდ ფილმზე იყო. შესაბამისად, Universal-მა ამ დღეებში დაადასტურა, რომ ფრენშაიზა მიიღებს სრულფასოვან სერიალს. პროექტის მთავარი პროდიუსერი თავად ვინ დიზელი იქნება, ასე რომ ფრენშაიზის საფირმო დნმ-ის უსაფრთხოებაზე შეგვიძლია არ ვინერვიულოთ. პათეტიკური სიტყვები ოჯახზე, გიჟური ტრიუკები და ფიზიკის კანონები, რომლებიც რეალობისგან სადღაც ცალკე არსებობენ. აშკარად, არსად არ გაქრება, იქნება ჩვენ სერიალში. სერიალის სიუჟეტის დეტალები ჯერჯერობით საიდუმლოდ ინახება. უცნობია გახდება თუ არა ის ძირითადი საგის გაგრძელება, პრიკველი თუ სპინ-ოფი ახალი გმირებით. თუმცა თავად ფორმატი სერიალის სრულიად ლოგიკურ განვითარებად გამოიყურება. განსაკუთრებით იმის ფონზე თუ